Național urma mozdraobam zugdici meore scolis mimdebare teritoria zec ina saarchevno shekhvedra gamarta. Partiis liderebma shekrebilebs tribunidan mimartes. Chven qvela adamianistvis gavimarjvebt, vinc ak dgas, vinc gviqurebs da visats uketes sakartveloshi tskhovreba unda, ganatskhada David Bakradze. Chemo megobrebo, 12 dghe gvashorebs archevnebs. 12 dghe gvashorebs im dghes, rodesats chven qvela ertat. Shvidat, tsqnarat Uarsuet cu itam cu ecanasi unia tobas, uarsuet cu itu cusulas, uarsuet cu ituil dapire bepstagau cate bel sacmes, da cuela eftat, ahali energii sau iquan sacartuelos sin, ucate simoma ulisken. Sore de saris, cueni bzolis, da cueni gamar jovis tavari amotsana megobrebo, cueni arvi bzuit. Partiuli gamarjobistvis, mets, tkvens, titueuli chvenganit arbavadgent nacionalur mozdraobas, magram, chveni brzola, ar qopila da ar ikneba partiis brzola. Chveni brzola iqo da ikneba chveni khalkhis da chveni kveqnis uketesi momavlistvis brzola da am brzolashi gavimarjvebt 8 oktombers. Ჩვენი გამარჯვება იქნება ყველას და არა მხოლოდ ჩვენი მომხრეების გამარჯვება. Სწორედ ამიტომ მეგობრებო, დღეს 10000-ობით, 100000-ობით ადამიანი ელოდება ჩვენს გამარჯვებას, მაგრამ ელოდებიან არა მხოლოდ ისინი, ვინც დღეს აქ მობძანდით, არა მხოლოდ ისინი, ვინც ამ წლების მანძილზე მხარს გვიჭერდა. ელოდებიან ის ადამიანებიც, ვინც ქართულმა ოცნებამ მოატყუა. Ელოდებიან ის ადამიანები, ვისაც ქართულმა ოცნებამ იმედი გაუცრუა. ელოდებიან ის ადამიანები, ვისაც დაპირდნენ უკეთეს ცხოვრებას და სინამდვილეში მისცეს მეტი გაჭირვება, მეტი სიღარიბე, მეტი უმუშევრობა. ჩვენს გამარჯვებას ელოდებიან პენსიონრები, რომელთა პენსია უნდა გაიზარდოს. ელოდებიან ოჯახები, სადაც არც ერთი ადამიანი არ მუშაობს და ვისაც ჩვენ მომავალ წელს პირდებით სამსახურს და დასაქმებას. Ელოდებიან 100000-ობით ოჯახი სოფლებში, სადაც ჩვენი მიყვანილი გაზი ოჯახში შეყვანილი არ არის 4 წლის განმავლობაში, სადაც გზა არ არის, სადაც წყალი არ არის. 100000-ობით ადამიანი ელოდება ჩვენს გამარჯვებას. Იმიტომ, რომ ჩვენი გამარჯვება მოიტანს უკეთესობას ამ ქვეყანაში და ჩვენი გამარჯვება მოიტანს იმას, რაც ამ ქვეყანას ასე აკლია ბოლო 4 წელია. Დამშვიდებას და საქმის გაკეთებას. Აქციას ოდესიდან Skype-ით მიხეილ სააკაშვილი ჩაერთო. Სამეგრელო განსაკუთრებით დაზარალდა, რადგან ყველაზე მეტი პროექტი აქ შეჩერდა. Თუმცა დაუბრუნდებით ხელისუფლებაში და დავასრულებთ ლაზიკის პროექტს და იგი გახდება ფანჯარა ევროპაში, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა. Ძალიან მიხარია რომ ამდენი ხარ და მინდა გითხრათ რომ 2013 წელს ჩალენჯიდან აპრილ და ვარდების რევოლუციის დროშა ჩვენი ამაყი ხუთრიანი დროშა რომა შეცვალა საქართველოს შეცვალა თელი რეგიონი პოსტსაბჭოთა და სიმცე გააცნო ფილოსოფიოს ეს იწება ახალი დიდი მოძრაობა რომ Pentru mine, cu asta tot s-a bolo de amărgeu am de? Ce în interviu s-a bolo de amărgeu am de? Amit o titolul cu engat, de aici n-am duilic mire. N-am duilic mire, de ce în i-am odrau bis, dar poi la presima s-a să ceva că tebi. Amit o dat numărul și ei tripet, dar ce în i-am odrau bis, solitul engat de oalia. Ce mă duc pasebo? Rogu, stavim droze. Stavim, stavim și măcațebis razmeba. Romesc ați afla Ioani Șuva, urmoții milioni mița, Halkis gasa, fabrico, abat timis gada sa reba. Gada uare, same belos, gasa cu trebuie. Ar da utobie togea, că se vede. Bagajea zubnici. Zusta da astel. Pe coela ze meta. Poți elita și da zalalda, toret same grelo. Coela de tine proiecte, bine, ce da să mergem la oșii. Păi la zile acele puri, infrastructura și aici o să mergem la oșii. Magrabes, droi bitiști, da, Paul,
მოძრა. როგორც კოტის სპორტი არჩენს ხალხ კოტს და კოტის სპორტი უახლო სწორედ შეიძლება გაფართოვდება. ასევე ზუგდიდის გაუჩნდება, აუჩნდება თავის სპორტი, ლაზიკა რომელიც იქნება ზუგდიდის სპორტი, დარაჩენ საქართველოს სპორტი და რომელიც იქნება ბრავოლზის უფრო დიდი ვიდრე დღევანდელი კოტი და იქ და იქნება ისე როგორც ილიჩოვსკი, როგორც ოდესის სპორტი და ერთ-ერთი ყველაზე დიდი პორტი ჩავდგათ, ეს იქნება საქართველოს ფანჯარა ევროპაში, იმიტომ რომ სად უნდა გაიჭრა საქართველოს ფანჯარა ევროპაში, თუ არა ჩვენ სამეგრელოში, სამეგრელოში ყველაზე ევროპულ ხარეში საქართველოში. ჩვენ ვიწერით დალეკლიე ესა ელი სალაპინო ზალის განვითარება, ჩვენ ვაშენებით თავტობას, რომელთაც უნდა გაიჭრა კოლხეთის დაბლობი და ამოგვეშვა ჭაობები. ივანიშვილმა გააჩერა ყველას პროექტი და გუშინ გამოგიცხადათ, რომ აჩერებს თავის პირად ერთ სასტუმროს, თავისი ბაღი. როგორც ბოტანიკური ბაღი მიცა თბილისში, ისე უნდა მითვისება განუხურის. ვერ მივართი, დაფწი და ძალიან გაბაგას ხარბოლია რომელიმე სამეგრელოს ყიდნი. ჩვენ ვაშენებთ, მე ამცეთი, მე ვაშენებდი ლაზიკას და ანაკლიას ქვენთვის. მე ერთი მკაველი მიწა არ მეკუთვნის არასოდეს არ იქნება ჩემს საკუთრებაში. იმიტომ რომ ეს გვიდოდოთ ქვენთვის, საქართველოსი, თითოეული მაცხოვრებლისთვის. იმისაც, რომ თითოეულ თქვენგანს ქონდეს დასაქმება, თითოეულ თქვენგანს ქონდეს სამუშაო ადგილები. რომ ადამიანი დაჯდეს თავის ნებისმიერ სოფელში, სადაც უნდა იყოს ეს სოფელი, ცხოვრობს ხოში, ალენჯიხაში, მარტო სენაკში, კარგი გზით მივიდეს თავის მაღალანას გავრობა სამუშაო ადგილზე, ზუგდიდში, ლაზიკაში, ჩვენ კურორტებში, რომელსაც გავაკეთოთ, ბენჯი, ცკური, ლეპარდე, სადაც უნდა ასევე გავაკეთოთ კარგი გზები, და ესეც ერთ-ერთი მთავარი პროექტია, რომელიც მაქვს უახლოეს წლებში. ზუგდიდის ცენტრის დასრულება, ლოკალატელის პროექტის ბოლომდე დასრულება და ძალიან ბევრი სხვა პროექტი. ახალი ჩვენი ბრძოლა იქნება წყნარი მშვიდი რევოლუცია, ეს იქნება განვითარების რევოლუცია, სიმშვიდობის რევოლუცია, რევოლუცია თითოეული მოქალაქის გამდიდრების რევოლუცია, შალა შვიდი ადამიანების ცხოველი ძალა, რომელიც არ დაუშვებთ არ მიშოვებას ივანიშვილს რაიმე სახის პროვოკაციების მოწყობის, რაიმე სახის კრიტების გამოყენების რუსულ სტილში. იმიტომ რომ ჩვენ ეს ყველა მათი მოწყობილი საქართველომ დიდი ხანი არ მოიცვალა. შემოძვიფასე, მე მინდა გითხრათ, რომ გამოკითხვები, ხო ნახეთ გუშინ ამბავი იყო აჭარაში, გამოკითხვები ძალიან მაგრავიგებ აჭარაში, მაგრავიგებ ქუთაისში, მაგრავიგებ თბილისში, გვაქვს ორჯერ უკეთესი შედეგები ბოლო გამოკითხვებით, ვიდრე თუნდაც ორითვის წინ იყო, და მაგრად ვიგებ პირველად ამ წლების განმავლობაში, მაგრად ვიგებ თარჩის უმეტეს ადგილებში, კახში, დორში, ხაშურში, მაგრად ვიგებ მარნეულში, მაგრად ვიგებ კახეთში. და ესაც გამოკითხვები გვეუბნება და მე სამეგრელოზე გამოკითხვები არ მჭირდება, ჩემი გული არ დაკავშირებული თქვენ გულთან, ამიტომ მე არ მჭირდება სამეგრელოზე გამოკითხვები. ამიტომ თქვენ ნახეთ, რომ სამეგრელოსთვის ჩვენ განსაკუთრებით პროგრამა გავაკეთეთ. ჩემი მარჯვენა ხელი კომანაყოფია, რომელიც ბოლო წლებში არ მოშორებია უკრაინაში და ძალიან მნიშვნელოვანს საქმეს მიკეთებდა, ახლა არის სენაკის მაჟორიტარის კანდიდატი. ერთ-ერთი ჩემი ძალიან ყველაზე ახლობელი ადამიანი გამოაგზავნე ასევე ზუგდიდში და არავის მოეჭირო შეეხმარება, ვინ არის სანდრა ზუგდიდში, სანდრა პირველში რა თქმა უნდა. დო სანდრა და სანდრა ვარ მე, ჩვენ ერთად ვიყვით კენ ზუგდიდის მაჟორიტარ კანდიდატად. ისევე როგორც სხვა დეპუტატები ჩვენი, რომელიც ამდენი წლები გაუძლეს ხერხს თითოეული თქვენგანი, ნამდვილი გმირები დეპუტატები კი არ არიან, ნამდვილი გმირები ხართ თქვენ, ვინც სამსახურებიდან გამომყარეს, ვინც აგიძე, ვისაც გიძალავდნენ ამ მიტინგზე მოსვლას, ვისაც წაგართვეს ბიზნესები და შემოსავლები და მაინც არ გაწყვით, იმიტომ რომ საქართველო და სამშობლო უპირველეს ყოვლისა. ამიტომ შემოძვიფასებ, დაგვრჩა სულ რამდენიმე დღე და 9 ოქტომბრიდან ჩვენ დავიწყებთ ით წასწინ. ჩვენ გვჭირდება სულიად ახალი იდეები, მორჩა წარსულში ყურება, მორჩა ერთი და იგივე კომპრომატები, პროკურატურა, სიბინძურეები, ჩანაწერები, დიდიდან გამოწვეული რუსული ხრიკები. ჩვენ ეს არ გვაინტერესებს, ჩვენ გვაინტერესებს ლაზიკის სპორტი, ანეკლის განვითარება, ყულევი ფოთის თელი ზოლის განვითარება, ჩვენი პროდები, თითოეულ სოფელში მაგალი ცითვისვა, ყველგან გაზიფიკაცია, ხილის მაღალი ფასი, ახალი ოცვის და სხვა ახალი კულტურების ყველაფერი ეს გვაინტერესებს. ჩვენ გვაინტერესებს ის,
რასაც მომავალზე ორიენტირება სოფლიო იცვლება და უნდა შეიცვალოს საქართველო. საქართველო უნდა აუწყოს ფეხი სოფლიოს. ჩვენ ეს ყველაფერი რაც უკავშირდება ივანე შირტის ბნელ გაუნათლებელ ეპოქას უნდა დავიტოვოთ წარსულში და ჩვენ ყველა მერთად ვისაც ჯერა საქართველოს მომავლის ხელშეკიდებულმა უნდა გამოგზავნოს ამ მომავლისკენ პირველ რიგში სამეგრელოს გავლით. Ამიტომ არანაირი იტორება, არანაირი ვინმეზე გადაკუ პოლიტიკის ხმა, არანაირი ვინმესთვის დამოკრება, ჩვენ ეს არ მოინტერესებს. ეს არის ივანიშვილის სტილი. ვინ წარსული ცხოვრობს, იმას მომავალი არ აქვს. ვინ წარსული თუნდაც ბოღმაზე გადაყოლილი, ის ვერასოდეს ვერ გაიხარებს სიახლე და წარმატებით. ჩვენ ვართ, ჩვენ ნახეთ რამდენი სახეა დღეს ზუგდიდ შეკრეფილი, აქ იყურებს და მართლა თანამედროვე ტექნიკა მის საშუალებას იძლევა. ივანიშვილს ეგონა რომ ქვეყნიდან გამის და ამით გაწყდა ჩვენთან კონტაქტი. ჩემი კონტაქტი ახლა არის Skype-ით, კრანით, ხმით და რაც თავარია ჩემი გულებს შორის კონტაქტი არასოდეს არ გაწყდება, გაწყვეტილა, ვერ გაწყდება, იმიტომ რომ მათ არ ესმით რაც ისევ გულებს შორის კონტაქტი, ის არეთო მდებარეობა ჩახშობას და სხვა რაღაც საშუალებებს. ამიტომ მინდა გითხრათ ჩემო მეგობრებო, ძალიან მიხარია თქვენი ნახვა დღეს. როგორც წალდიდობა მოგშორდა ბოლო დღეებში იყო წალდიდობა და აღარ არის. როგორც იყო წვიმა და წვიმის ბრუბლები გაიფანტა. ასევე გაიფანტება 4 წლიანი უბედურება და ჩვენ ყველა კრება ერთი პოლიტიკა ვითარების და სიყვარულის პოლიტიკა და მაშინ ყველა ერთას ვიტყვით. მამიდით, მამიორ სამარგალო, ჩვენ გვყავს საქართველო, თითოეულ ცენტრს და ჩვენ გამიმართეთ. ზუგდიდელებს მაჟორიტარობის კანდიდატმა სანდრა რულოვსმაც მიმართა. ჩვენ ბევრნი ვართ, ვერავინ მოგვერევა. მიშას რომ დასჭირდეს ოდესიდან სოლოლაკამდე გვირაბის გათხრა, ის გააკეთებს და ჩვენთან ერთად იქნება, განაცხადა სანდრა რულოვსმა. მე მგონი ჩვენ ყველანი ძალიან კარგად ვართ. მე ვხედავ, რომ გუშინზე მეტად, გუშინ ბათუმში, რა ვიცი, 7000 კაცი მიტრეს, მე მგონი მეტი იყო, მაგრამ აქ ნამდვილად ბევრად მეტია და ჩვენ დღითი დღი ვიზრდებით. ჩვენი მხარდაჭერა გაიზრდება. კიდე დაგჭირდა 12 დღე. და ვანახო ჩვენი ძალა, ნამდვილად ეს არის ძალიან დიდი ძალა. აი როცა შემოვედით პოლიტიკურ ბრძოლაში და მითხრეს რომ აქ აი ასეთი მოცინაამდე გიქხავთ, გამგებელი იყო აქ ადრე ვიღაც თოლორაია. ხო და მითხრეს რომ ნუ შენ დანახვაზე გაციტლდება. მართლა არ მინახავს ჯერ ეს კაცი, არც დებატებში, არც ზუგდიდობაზე, არც ქუჩაში, არასდროს არ მოვიდა და მე იმედი მაქვს რომ მოვა. კი მითხრეს რომ გამოგიგზავნის ბეთერი ქალები, მოდიან და შენ თმებზე დაგიტრევენ. ხო და ველოდები, ველოდები ამ ქალებს. და ზუსტად დღეს გავასწორეთ, მარო უფრო ადვილი იყოს. მაგრამ იცით რა, აღარავინ აღარ მოდის პროვოკაციებზე. თავიდან ჯიხიშკარში რაღაც ვითომ კაცები მოვიდნენ. ეხლა ვითომ ბეთერი ქალები, მაგრამ აღარ მოდიან. ხო ხედავ, რამდენი არის ვინც დაგვიცვავს ჩვენ და დაგვიცვავს ჩვენს ხმებს და თელს სამეგრელოს და თელს საქართველოს. ჩვენ ბევრნი ვართ და არავინ ვერავინ უკვე ვერ მოგვერევა. აი როგორც უკრაინაში რევოლუციის დროს ასეთი ლოზუნგი იყო, ბევრნი ვარ და ვერავინ ვერ მოგვერევა. და მიშა, რა თქმა უნდა, მიშა იძახის რომ სანდრა ეს მე ვარ. ნუ ახლა როგორ გითხრა ახლა მე? მე ნელ-ნელა რაღაც პოლიტიკოსი, პოლიტიკოსობაში ვისწავლო, მაგრამ ჯერ ძალიან შორს ვარ, რა თქმა უნდა, მისი ნიჩისაგან და მისი ხედვისაგან, იმიტომ რომ რაც მან იცის, წინასწარ რა უნდა მოხდეს და როგორ უნდა მოხდეს, ყოველთვის გამართლდება და ამან იცის, რომ აქ იქნება ჩვენთან ერთად, რომ გამარჯვება იზემოს. რომს დასჭირდეს ოდესიდან სოლოლაკამდე გვირაბის გათხრა.
ის გააკეთებს დამიჯერეთ და ჩვენთან ერთად იქნება. Акციაზე შეკრებილებს ნიკა მელიამაც მიმართა. ვისაც ჯერ კიდევ არ შეერა ნაციონალური მოძრაობა გამოიმარჯვებს თუ არა ჩვენ რამდენიმე თვის წინ უკვე გავიმარჯვეთ კორცხელში. ამ ძალას ვერავინ შეაჩერებს, განაცხადა ნიკა მელიამ. Ეს იქნება გამარჯვება არა რომელიმე პოლიტიკური პარტიის. Არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ერთი პოლიტიკური პარტიის გამარჯვება 8 ოქტომბერს. Არ იქნება და არ შეიძლება. Და არ დაუშვებ ჩვენთან ერთად. Ეს იქნება გამარჯვება თითოეული თქვენგანის. Ჩვენი მეზობლების, დათესავების, თანასოფლელების, თანაქალაქელების, რომლებიც არ გვეთანხმებია, შეიძლება არ იზიარებენ ჩვენ პოლიტიკურ მოსაზრებებს, მაგრამ ჩვენები არიან, მათვისაც გვინდა ეს გამარჯვება. Ქართული ოცნების მხარდაჭერებისთვისაც გვინდა და ჩვენ თავზე მაღლა უნდა დავდგეთ და ვაჯობოთ ყველას და ყველაფერს და მათაც მიუძღვათ ეს გამარჯვება. ვიხსნათ ბიძინა ივანიშვილის კლანჭებიდან ეს ადამიანები ჩვენ ხედავთ რომ რეალურად ვერ უბედავენ ბიძინა ივანიშვილს ვერაფერს ვერავინ ვერ დამარწმუნებს იმაში რომ ამაკი ზუგდიდელი ამაკი წალენჯიხელი ამაკი აბაშელი თუნდაც ქართული ოცნების წარმომადგენელი ვერ ხდებოდეს თუ რა ხდება დღეს ქვეყანაში. Ის უბრალოდ ვერ უბედავს. Ისინი არიან ჩვენი მეგობრები, ჩვენი ნათესავები, ჩვენი თანაქალაქელები. Მათ შველა უნდა და ჩვენ უნდა გაუწოდოთ დახმარების ხელი. ყველა ქართული ოცნების კანდიდატსაც. Შეთ პატივი და დაე ძლიერმა გაიმარჯოს 8 ოქტომბერს და ეს ძლიერი ამარჩევნებში იქნება რა თქმა უნდა განახლებული ნაციონალური მოძრაობა. Ჩვენ ვისწავლეთ თუ როგორ უნდა მართოთ ქვეყანა კიდევ უფრო უკეთესად. ჩვენ ვისწავლეთ რა თქმა უნდა ჩვენ შეცდომებზე, ჩვენ ვისწავლეთ ამათ შეცდომებზე. 4 წლის განმავლობაში ჩვენ უყურებთ ივანიშვილს, რომელიც ამბობს, რომ თურმე 60,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა. 4 წლის განმავლობაში ჩვენ უყურებთ ადამიანს ივანიშვილს, რომელიც ამბობს, რომ ნაკლები სოციალური დაუცველია ქვეყანაში. ადამიან ივანიშვილი ამბობს, რომ პენსიონერი არის ლაღი ამ ქვეყანაში. ეკონომიკა განვითარდა, ხალხს უხარია. Და მისი თავარი ამოცანა არის, რომ კიდევ უფრო მეტი აყვავება და დარგობრივი განვითარება მოიტანოს. Და აი ამ ცინიზმს, და აი ამ დაცინვას, ჩვენ ყველა მეთად 8 ოქტომბერს საარჩევნო ყუთებთან უნდა გავცეთ საგადასის პასუხი. Ჩვენ გამარჯვება უკვე სამეგრელოში, ვისაც ჯერ კიდევ არ ჯერა ნაციონალური მოძრაობა გაიმარჯვეს თუ არა, უკვე გავიმარჯვეთ რამდენიმე თვის წინ კოცხელში. Акციაზე შეკრებილები გამოსროლებს ოვაციებითა და შეძახილებით ეგებებოდნენ და სიტყვას ტაშით აწყვეტინებდნენ. Акციის მონაწილეები კამერებთან საკუთარ მოსაზრებებს და ნაციონალური მოძრაობის მიმართ მხარდაჭერას ღიად გამოხატავდნენ. გაუმარჯოს საუკეთესო მეოთხე წელს. Არამედ დამკეთებლები არიან. Არამედ ჩვენთვის, იმიტომ რომ განახლებული პარტია, ნაციონალური პარტია, რომელიც საქართველოს გადაგები. მე უწინ ნაციონალებს, იმიტომ როცა იყო სააკაშვილი ძალიან კაი ცხოვრება ჰქონდა და როცა დადგა ივანიშვილი არაფერი არ მოგვიტანა, რა მოგვიტანა? შიმშილით ვიხოცები და ხალხი ნაგავში ეძებს პურეს. Მეც არაფერს არ ვიტყვი. Რას დაპირებებია ის შემისრულონ? Და ეს ნა. ქართული ოცნება აქედან მოგვაშორონ. Ყველას თითქმის მეკიარა, მე ახალგაზრდობიდან დავიწყე ეს მოძრაობა, სულ პირველად და ახლა სიბერეშიც უნდა დავამთავრო. Ამ 4 წლის განმავლობაში რაც გადავიდან ეს მასაკმარაო. ამოვიდა ახლა ხალხს ამოვიდა ახლა ამდენი ტყუილი, ამდენი სიცრუე, ამდენი ცრუშეპირება. დაიღავა ხალხი. დაიღავა. Троа უკვე აღსდგეს სიმართლეს და აი დავრობა იყო და კარგად უნდა გაიზრდო. ერთმა გაუმარჯოს. ძალიან კარგად ეცეოდა გაჭურებულს ყველაფერს და ერთმა ხნა ყოფილიყო ეს. ამ არაფერი არ მოუტანი ამ თავრობა სამი შვილის დედა ვარ და კიდე ძველი თავრობა უფრო უკეთესი იმედი გვაქვს ძველი თავრობის. ანუ ნაციონალური მოძრაობის. ახალი ახლანდელი თავრობას არაფერი არ გაუკეთებია. Რა დაპირებები იყო? Არაფერი არ შეუსრულებია. თავარია, ოცნება არ დარჩეს ამ ხელისუფლებაში, რომელმაც დაღუპა ქვეყანა, რომელმაც გააჩერა ყველაფერი. სრულიად სამეგრელოს მოსახლეობამ ნათელი მესიჯი გაუგზავნა ხელისუფლებას, მილიარდერ ივანიშვილს, რომ მისი ხელისუფლება დასრულებულია. აი ეს არის არჩევნების შედეგი და ეს არჩევნების შედეგი დადგება 8 რიცხვში. პარტიის ლიდერებმა შეკრებილებს რეგიონის მაჟორიტარები წარუდგინეს და სამომავლო გეგმები გააცნეს. წინასაარჩევნო შეკრებას პარტია 2 ოქტომბერს თბილისში გეგმავს.